ავედა მეორე ბზოლა სხვაკა ბზოლა დრაში დაურისის ბებერი ჯეკოდა ახალგაზრდა მაიკლი ახალგაზრდა მაიკლი ბებერი თახუთავია ავედა ასე მიად მაგრამ არ გააკეთო იგი არ უნდა იპოპიზდიგობა და ასე მოდა არ არ მოგიწევთ შენ ხა ჯეირანა სულ სიტუაციაში ვარ და აი ჩემს დავაი აუ ჩემი შენ ძოლარ კიდე იყალა ბანანბაში ხაცი აი დავდე და ძვალე ბიცები აჯა გასო აჯა გასო საჯი გავიდა საჯი გავიდა აჯა გასო მოემზადე. Let's go. აა! მიწე იქ. არა, ჯეკო, გადაიწე. მიწე იქ. გადაიწე. გადაიწე. მიწე იქ. შედი. რატო ვერ მიგა? შენ რატო ვერ? მე გითხარ შეგიძლიათ ასე ვიქნები? ჰე, მიდი. ჰე, მიდი. ჰე, მიდი. გადაიწე. გადაიწე. გადაიწე, ჯეკო, გადაიწე. გადაიწე. აა! მიდი, ჯეკო. მიდი, გადაიწე. მიდი დააჯექი მი დონკიცი მიდი დონკიცი მიდი დავიმკიცე მიდი და მიდი ჯეკო მიდი ტრაგი მიაჯექი ტრაგი ირინა გამივიდეს ტრაგი მიაჯექი ტრაგი დავაი გადააწევი მიდი შენ გენაცა მიდი ვირარა მაგარი მიდი დააგდებიე მიდი აა აი ეს რა მოხდა ბიჭო მე ვიგე ჩემ აი რაფერმე ვიგე ბიჭო ეს რაფერმე ვიგე კიდე შეიძლება აი მე დავიშვი რაფერმე ვიგე ჩემი რა არა შენო შემლაძლებია თურმე ჯეგო რა მოხდა ჯეგო აი ჯეგია რა მოხდა მედალი ოლიმპიური ჩემპიონი გახდა ოლიმპიური ჩემპიონი გახდა იგი და ჩამოვიდა მედალი აა საჩამოვიდო სან ეს